გამარჯობა, ძვირფასო მეგობრებო. ვაგრძელებთ ჩვენს საუბრებს საქართველოზე, კერძოდ საქართველოს ისტორიიდან ისეთ ფაქტებსა და მოვლენებზე, რომლებიც არ არის ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი. დღეს სწორედ ერთ ასეთ თემას შევეხებით. ეს გახლავთ ხევსურებისა და ქისტების შერიგების, ოფიციალური შერიგების ფაქტი. სანამ ამ უშუალოდ ამ ფაქტზე დავიწყებდე ლაპარაკს, მინდა ზოგადი სურათი, რომელიც თქვენთვის ისედაც კარგად არის ცნობილი, კიდევ ერთხელ გავიაროთ, ანუ კიდევ ერთხელ წარმოგიდგინოთ, თუ რა სურათი იყო, რა მდგომარეობა იყო ქისტებსა და ქართველებს, კერძოდ ხევსურებს შორის შუა საუკუნეების განმავლობაში, კონკრეტულად უკანასკნელი დაახლოებით 200-250 წლის განმავლობაში, ანუ მე-19 საუკუნეებში. ეს ურთიერთობები და მე-20 საუკუნის პირველ ნახევარშიც კი ეს ურთიერთობები იყო, მოგეხსენება, ძალიან რთული. რა თქმა უნდა, არსებობდა ცალკეული მეგობრობის, ვაჟკაცობის, ერთგულების ფაქტები, მაგრამ საერთო სურათი გახლდათ მეტად მძიმე და მეტად არასასურველი, როგორც ერთი, ისევე მეორე ხალხისთვის. კერძოდ, ჩვენ ვიცით ისტორიიდან უამრავი ფაქტი, როდესაც ქისტები ხან ორგანიზებულად, ხან ქაოტურად, ხან სპონტანურად ესხმოდნენ თავს ქართულ სოფლებს, კერძოდ ხევსურულ სოფლებს, და იყო მკვლელობებიც, იყო საქონლის და სხვა ქონების გადაცემებიც. რა თქმა უნდა, არც ხევსურები აკლებდნენ და რა თქმა უნდა, ხევსურებიც ძალიან სასტიკ პასუხს სცემდნენ ხოლმე თავდამსხმელებს, და იყო ორმხრივი მტრობა, იყო ორმხრივი დიდი მსხვერპლი, დიდი სისხლის ღრა, და ხანდახან ეს მხოლოდ ცალკეულ შეტაკებების ხასიათს არატარებდა, ხანდახან ნამდვილი ომის ხასიათსაც ატარებდა, როდესაც სალაშქროდ ან ხევსურები მიდიოდნენ ქისტებში, ქისტეთის, ანუ ინგუშეთში, ან კიდევ პირიქით ქისტები მოდიოდნენ ხევსურეთში და აწიოკებდნენ სოფლებს, მათ შორის, რა თქმა უნდა, მშვიდობიან მოსახლეობას. მოკლედ, ძალიან მძიმე ვითარება იყო საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში და ჩვენს ლიტერატურაშიც აისახა ამ ვითარების ეს ვითარება, ეს ისტორიული, ასე ვთქვათ, სინამდვილე, და ამის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო წარმომადგენლები ჩვენს ლიტერატურაში, რომლებმაც ეს პრობლემა მწვავედ დააყენეს, რა თქმა უნდა, იყვნენ ვაჟა-ფშაველა და ალექსანდრე ყაზბეგი. ვაჟა-ფშაველა, მოგეხსენებათ, ეს სოფლიო დონის მოაზროვნე და პოეტი, მან დაგვიტოვა ძალიან დიდი შემოქმედება, რომელსაც სხვათა შორის თანაბრად დაეწაფნენ როგორც ქართველები, ასევე ინგუშები და ჩეჩნები, ანუ ჩრდილოეთის ხალხები და არამხოლოდ ისინი, სხვა ჩრდილოკავკასიელი ხალხები. მე შეგახსენებ, რომ მაგალითად ჩერქეზეთში არსებობს, თორსტები ჩერქეზეთის დედაქალაქია ნალჩიკი, ნალჩიკში არსებობს ვაჟა-ფშაველას და ალექსანდრე ყაზბეგის ქუჩები და ძალიან დიდ პატივში და არის სასკოლო სახელმძღვანელოებში შეტანილი მათი ნაწარმოებები, შესაბამისად, რა თქმა უნდა, არის თარგმნილი და მოკლედ დიდი სახელი აქვს ვაჟას ამ ხალხებში, რომ არაფერი ვთქვათ ქისტებზე, ინგუშებზე, და დღემდე მოქმედებს მისი ეს ჯადოსნური, ასე ვთქვათ, ძალა, რომელიც იცავს ჩვენს ხალხებს ურთიერთობისგან და იცავს ჩვენს ხალხებს იმ უბედურებისგან, რაც სხვათა შორის სამწუხაროდ ვერ აიცილეს სხვა ჩრდილოკავკასიელმა ხალხებმა. კერძოდ, თქვენ მოგეხსენებათ, რომ აფხაზეთში პრაქტიკულად ჩრდილოკავკასიელი ყველა ტომი იბრძოდა გარდა ინგუშებისა, გარდა ქისტებისა. ეს
ყველაფერი არის დამსახურება, რა თქმა უნდა. ვაჟასი, რა თქმა უნდა, დამსახურება არის თვითონ ამ ხალხების, ხევსურების, განსაკუთრებით პირველ რიგში ხევსურების, თავად ქისტების და იმის, რომ ჩვენ ერთმანეთის გულებისგან გამოვნახეთ საერთო გზა. მაგრამ სანამ ამ გზის გამონახვა მოხდებოდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თვით მეოცე საუკუნის 30-იან წლებამდე იყო არასტაბილური ურთიერთობა, არასტაბილური ვითარება ჩვენს ხალხებს შორის. და მხოლოდ და მხოლოდ 1936 წელს გადაწყდა და შეიკრიბა, ანუ შედგა ერთობლივი კომისია. ახლა სწორედ ამ ამბის მოყოლაზე გადავედი. ეს არის ისტორიული ფაქტი, რომელიც მიჩქმალულია და დამალულია ჩვენი თვალთახედვის არიდან. 1936 წელს შეიქმნა ერთობლივი ქართულ ჩეჩნურ ინგუშური კომისია. ანუ ერთი მხრიდან იყო წარმოდგენილი საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის შესაბამის წარმომადგენლები იყვნენ წარმოდგენილი, მეორე მხრიდან კი იყვნენ ჩეჩნეთისა და ინგუშეთის ავტონომიური რესპუბლიკის წარმომადგენლები ამ კომისიაში თავმოყრილნი. ძირითადად ვინ იყო ეს ხალხი? იყვნენ ძირითადად უხუცესები და ასევე ახალგაზრდებიც, ის ადამიანები, ანუ რომლებიც ავტორიტეტულად ითვლებოდნენ ამ სამივე ხალხში. ამ კომისიის მუშაობის შედეგი იყო ის, რომ იმავე 1936 წელს შედგა ორი დიდი შესარიგებელი, ანუ შემრიგებელი შეკრება. ერთი შედგა არხოტში, ხევსურეთში, სოფელ არხოტში. ან პირველი შეკრება ეს იყო, როდესაც დიდი დელეგაცია, ჩეჩნურ-ინგუშური დელეგაცია ჩამობრძანდა არხოტში და არხოტელებმა, ხევსურებმა, რა თქმა უნდა, მათ უმასპინძლეს ისე, როგორც ეს ეკადრებოდათ მთიელ ხალხებს. ძალიან დიდი პურმარილი დაიშალა და რა თქმა უნდა, პურმარილთან და ქეიპთან ერთად აქ შედგა ოფიციალური დაფიცების აქტი, როდესაც ხევსურებმა თავიანთ, ასე ვთქვათ, თავიანთი ქრისტიანული წესით, ხოლო ჩეჩნებმა და ინგუშებმა ისლამური წესით ფიცი დადეს, რომ ამიერიდან არ იქნებოდა ამ ხალხებს შორის მტრობა და იქნებოდა მხოლოდ და მხოლოდ ძმობა და სიყვარული. არხოტში შეკრების შემდეგ გაიმართა განმეორებითი, ანუ საპასუხო შეკრება და ასე ვთქვათ, საპასუხო მასპინძლობა გაიმართა უკვე ინგუშეთში. აულის სახელწოდება, დიდი აულია, რომლის სახელწოდება გახლავთ მუჟიჩი, და სწორედ მუჟიჩი ანალოგიურად განმეორებით დაიდო ფიცი ორივე მხარის მიერ, როგორც ქართული, ასევე ჩეჩნურ-ინგუშური მხარის მიერ, რომ ამიერიდან ამ ხალხებს შორის იქნებოდა მხოლოდ ძმობა და სიყვარული. ეხლა და მართლაც ეს როგორც დაიფიცეს, როგორც შეიკრიბნენ და თქვეს და გადაწყვიტეს, ზუსტად ისე გააკეთეს. და ამის შემდეგ უკვე 1936 წლიდან ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ არავითარი ინციდენტი ქისტებსა და ხევსურებს შორის არ ყოფილა, შესაბამისად ჩეჩნებსა და ჩვენს ხალხს შორის არ ყოფილა. არანაირი. და იყო მხოლოდ და მხოლოდ და დღემდე არის მხოლოდ და მხოლოდ მეგობრული ძმური ურთიერთობა, დიდი სიყვარული, დიდი მისვლა-მოსვლა აქვთ ერთმანეთში და მასპინძლობა, სტუმრობა. ძალიან ძალიან კარგად არის დღესდღეობით ეს საკითხი მოწესრიგებული. ნუ რა თქმა უნდა, ამ ურთიერთობაში გარკვეული ბზარები შეაქვს რუსულ ფაქტორს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ რუსეთის, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა იმპერიის, მთავარი პრინციპი არის
გათი შედაიბატონეთ და რა თქმა უნდა რუსები ყოველთვის ცდილობდნენ ამ ორი ხალხის დაშორებას, თუმცა ეს არ გამოვიდა და მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალშიც არ გამოვა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველასთან გამოუვიდათ რუსებს, მაგრამ ინგუშებთან არა, ჩვენს წინააღმდეგ, გულისხმობ ჩვენს წინააღმდეგ, იმიტომ რომ როდესაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აფხაზეთში რუსებმა შექმნეს, თქვენ მოგეხსენება, წინასწარ შექმნეს ეგრეთ წოდებული მთიელ ხალხთა კონფედერაცია, რომლის ხელმძღვანელი იყო მუსა შანიბოვი, ესეთი ადამიანი, რომელიც იყო რუსეთის ფედერალური გამოძიების სამსახური, რაც არის ეს უსაფრთხოების სამსახური, FSB-ს თანამშრომელი და მის პრაქტიკულად რუსეთის უსაფრთხოება, ანუ ყოფილი KGB წარმართავდა პროცესებს ამ ეგრეთ წოდებულ მთიელ ხალხთა კონფედერაციაში. ამ კონფედერაციის სახელით ხდებოდა, ესე იგი, მთელი კავკასიაში შეკრება მოხალისეების და სინამდვილეში ბოევიკების დაქირავებული მკვლელების და მათი გადასროლა შემდეგ აფხაზეთის ტერიტორიაზე და აფხაზეთში ქართველების გენოციდში სწორედ ამ ხალხმა მიიღო მონაწილეობა. და როდესაც ეს ამბები ხდებოდა, ერთადერთი ხალხი იყვნენ ქისტები, ინგუშები, რომლებმაც მონაწილეობა ამ სისხლისღვრაში, ამ გენოციდში და ქართველების წინააღმდეგ ამ საშინელ დანაშაულში არ მიიღეს. ამიტომაც დარწმუნებული ვარ, რომ მომავალშიც ჩვენი მეგობრობა, ძმობა, ერთობა ეს იქნება ურყევი. და რითია ახლა საინტერესო კიდევ აი ეს ფაქტი. ეს ფაქტი საინტერესოა იმით, რომ ის მოხდა 1936 წელს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ 1936 წელს საქართველოს ცეკას დივანი არის ლავრენტი ბერია. რა თქმა უნდა ჯალათი, რა თქმა უნდა ბოლშევიკების ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, მსახურალი ხელი საქართველოში, მაგრამ ამ დროს ხდება სწორედ ეს ფაქტიც. და თქვენ ახლა მაგაში იმედია ეჭვი არ შეგეპარებათ, რომ ცეკას პირველი მდივნის გარეშე მისი თანხმობის და ასე ვთქვათ, მისი საქმის კურსში ჩაყენების გარეშე ასეთი საქმეები არ წყდებოდა, არ კეთდებოდა და ასეთი ინიციატივების წამოწყება შეუძლებელი იყო. ამიტომ ფაქტია, რომ ბერიამ მოისურვა ამ საკითხის ასე მშვიდობიანი გზით გადაწყვეტა და მოგვარება. ეს რაზე მიუთითებს? ეს მიუთითებს იმაზე, რომ გარკვეულ წილად რაღაც ცალკეულ საკითხებში ამ ადამიანს ჰქონდა მიღებული დადები, ან ჰქონდა მონაწილეობა მიღებული და მისი როლი, ასე ვთქვათ, იყო დადებითი ასეთ შემთხვევებში. ეხლა რატო ვამბობ ამას? არა იმიტომ, რომ მსურს რაღაცნაირად ბერიას სახელის, ასე ვთქვათ, გაკეთილშობილება და რაღაცნაირად ადვოკატირება მისი პიროვნების. არა მეგობრებო, ამას იმიტომ ვამბობ, რომ მე დარწმუნებული ვარ და თქვენც ყველამ ჩაიხედეთ თქვენს გულებში, თუ არ აღიარებთ, ასე ვთქვათ, ღიად და საჯაროდ, საკუთარ გულში ჩაიხედეთ და საკუთარ თავს, როდესაც საკუთარ თავთან მარტო დარჩებით, გუთხარით თუ არ ვარ მართალი. აი და რატომ? და რაში? აი მაგალითად, ეს ამბავი ქისტების და ხევსურების შერიგება, რომ შემდგარიყო ვასილ ჯავანაძის დროს. მე დარწმუნებული ვარ, თითოეულ ჩვენგანს, ყველა ქართველს ეს ეცედინებოდა, ამაზე იქნებოდა სატელევიზიო გადაცემები, სატელევიზიო, ასე ვთქვათ, ფილმები იქნებოდა გადაღებული და ეს იქნებოდა ძალიან კაფიოდ და მძაფრად, ასე ვთქვათ, კარგად გაშუქებული ჩვენს მედიაშიც და ჩვენ საზოგადოებაშიც. მაგრამ რადგან ეს არ იყო არც ვასილ ჯავანაძე და არც კანდიდ ჩარკვიანი, არამედ იყო სისხლისმღვრელი ჯალათი ბერია, ამიტომაც ეს ამბავი არის მიჩქმალული. და არა იმიტომ, რომ დაუშვათ რაღაც სხვა მიზეზების გამო. ახლა კიდევ ერთი რაღაცა მინდა ვთქვა ბერიასა და დაუშვათ კანდიდ ჩარკვიანის და ვასილ ჯავანაძის შედარებებთან დაკავშირებით. აი რას გულისხმობ? აი მაგალითად,
არის სანდრო ახმეტელი. რას ვამბობ ჩვენ სანდრო ახმეტელის სიკვდილზე? ჩვენ აუცილებლად სანდრო ახმეტელის სიკვდილზე ვიტყვით ასეთ რამეს და ვამბობთ: სანდრო ახმეტელი დახვრიტა ბერიამ. ახლა ავიღოთ ადამიანები, შეგახსენებთ აქვე ბერია 1928 წლამდე იყო ცეკას დივანი. 1929 წლიდან უკვე მოდის კანდი ჩარკვიანი. და შეგახსენებთ ეს რა წლებია? ეს არის ჯერ კიდევ გაქანებული საბჭოთა ტერორის სტალინური რეპრესიების წელი. ეს არის ომის წინა პერიოდი და შემდეგ სამამულო, ანუ მკაცრავად ამ სიტყვისთვის მეზიზღება ეს სიტყვა, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს არანაირი სამამულო ომი არ იყო, ეს იყო მეორე მსოფლიო ომი, ჩვეულებრივ. და მეორე მსოფლიო ომის დაწყებისთანავე და შემდეგ უკვე ომის დამთავრების შემდეგაც სულ კანდი ჩარკვიანია მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ცეკას დივანი. ესე იგი, რა ხდება ამ დროს? ამ დროს ხდება ერთ-ერთი ყველაზე საქართველოსთვის ყველაზე კარგი საქმის გამკეთებელი ხალხის, გერმანელების მასობრივი გადასახლება შუა აზიაში. თუ კი ვინმეს ამ ქვეყნისთვის კარგი გაუკეთებია და რაღაც დაუტოვებია ისეთი, რომელიც დაუშვათ სასარგებლო იქნებოდა ჩვენი ხალხისთვის, ეს ალბათ პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ იყვნენ სწორედ ეს გერმანელები, რომლებიც ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ცარისტული რუსეთის დროს იქნენ გადმოსახლებულნი ჩვენს მიწაზე. მათ ჩვენთვის არაფერი წაურთმევიათ, ჩვენ უამრავი რამ დაგვიტოვეს მათ პირიქით. ეს ხალხი გადაასახლა კანდი ჩარკვიანმა, მაგრამ ჩვენ არ ვამბობთ, რომ ის კანდი ჩარკვიანმა გადაასახლა. უყურეთ ფორმულირებას: გერმანელები გადაასახლეს კანდი ჩარკვიანის დროს. აი, ყველაზე მაქსიმუმ რასაც ვიტყვით არის ეს: გადაასახლეს კანდი ჩარკვიანის დროს. ან და სინამდვილეში ხდება კიდევ უფრო შერბილებულად. მაგალითად ასე: ვინმე დაწერენ მაგალითად ესეთ ფრაზას, რომ გერმანელები გადაასახლეს 1941 წელს. საერთოდ არ არის ამ დროს ხსენება, თუ ვინ იყო 41 წელს ცეკას დივანი. კანდი ჩარკვიანის დროს დახვრეტილია უამრავი ადამიანი. და იმიტომაც შეგახსენეთ ის პერიოდი, თუ რა პერიოდში მოუწია მას ცეკას დივნობა. ეს არის ერთ-ერთი საშინელი პერიოდი 30-იანი წლების გაგრძელება, როდესაც არ შეწყვეტილა პრაქტიკულად, მთელი ომის განმავლობაში გრძელდებოდა რეპრესიები. და ამ რეპრესიების ამ პირამიდის სათავეში იდგა კანდი ჩარკვიანი, მაგრამ ჩვენ არ ვამბობთ, რომ ესა თუ ის ადამიანი დახვრიტა კანდი ჩარკვიანმა. ჩვენ ვამბობთ, რომ მაქსიმუმ ვამბობთ, რომ კანდი ჩარკვიანის დროს დახვრიტეს, ან ვამბობთ უბრალოდ წელს, მაგალითად 1940 წელს დახვრიტეს ვიღაცა. რატომ ხდება ეს? ეს ხდება იმიტომ, რომ ჩვენ გვაქვს ორმაგი სტანდარტი პიროვნებების მიმართ. თუ ჯალათი და ბოლშევიკია ბერია, ანალოგიურად ჯალათი და ბოლშევიკია კანდი ჩარკვიანის. არ დაგავიწყდეთ, კანდი ჩარკვიანი იყო სტალინისტი მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე და მაშინაც კი, როდესაც უკვე სიკვდილის პირას მიმდგარს, მას ინტერვიუ ჩამოართა მისმა შვილმა გელა ჩარკვიანმა, ის მკაცრად იცავდა სტალინურ პრინციპებს და მკაცრად იცავდა ყველა იმ გადაწყვეტილებებს. აი, ზუსტადაც რომ მაგადაცემაში, მაგ ინტერვიუში საუბრობს გერმანელების გასახლებაზე, ის საუბრობს ასევე ქისტების და ინგუშების გასახლებაზე საქართველოს ტერიტორიიდან, ამ ყველაფერზე საუბრობს, მაგრამ ის ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილებები იყო ნამდვილი და მართალი. უკვე 1999 წელს გაქანებული პერესტროიკა და გარდაქმნა კი არა, უკვე ეროვნული მოძრაობა, უკვე პრაქტიკულად კომუნისტებს ხმა არ ამოიღებათ და მიუხედავად ამისა კანდი ჩარკვიანი მაინც სტალინურ იმ პრინციპებს და იმ გადაწყვეტილებებს აქებს და ადიდებს, რომლებიც მისი პირადად მისი ხელმძღვანელობით იქნა მიღებული. ან ზოგი გადაწყვეტილება იქნა მიღებული სტალინის მიერ, მას დაევალა და მან ის როგორც შემსრულებელმა ხელქვეითმა შეასრულა. მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, კანდი ჩარკვიანი ქართული ისტორიოგრაფიას არ მიაჩნია ჯალათად.
ეს ერთი. ახლა მეორე საკითხი. გადავიდეთ ვასილ მჟავანაძეზე. შეგახსენებთ რა მოხდა 1956 წლის 9 მარტს. 1956 წლის 9 მარტს თბილისში დაიხვრიტა რამდენიმე ასეული ადამიანი, ზუსტი ციფრი უცნობია. ზუსტი ციფრი დღემდე უცნობია და ეს საკითხი არ არის შესწავლილი რეგიონად ჩვენი თანამედროვე ისტორიკოსების მიერ. ამ დროს ვინ არის ცეკავს დივანი? ცეკავს დივანი არის ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი მისაღები, იდეალური ნამდვილი ქართველი ვასილ მჟავანაძე. ვასილ მჟავანაძე, რომელმაც ენგურჰესის მშენებლობაზე ხალხს მისცა ცემენტის, ბეტონის და სხვა სამშენებლო მასალების მოპარვის უფლება და ამით ააყვავა და აშენა მთელი საქართველო. აი ეს კაცი, აი ეს დღემდე სულ ახალი თაობის, აი სულ თანამედროვე ჩემი და ჩემზე უმცროსი თაობის ადამიანებშიც კი კუმირად აღიარებულია ვასილ მჟავანაძე. და სწორედ ამ ვასილ მჟავანაძის ცეკას დივნობის დროს თბილისის ცენტრში დახვრიტეს, მათ შორის ხიშტებზე წამოაგეს ასობით ქართველი სტუდენტი და მოსწავლე. შეგახსენებთ, რომ ამ აქციის ძირითადი ბირთვი იყვნენ სტუდენტები და ასევე იყვნენ მაღალი კლასების მოსწავლეები, სკოლის მოსწავლეები მაღალი კლასებიდან მეცხრე და ზევით. აი ეს ბავშვები დახოცეს მაშინ რუსებმა. არა აქვს მნიშვნელობა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ჩემთვის არა აქვს მნიშვნელობა ეს ბავშვები სტალინისტები იყვნენ, პატრიოტები იყვნენ თუ ვინ იყვნენ. ესენი იყვნენ ბავშვები, რომლებიც ფიქრობდნენ, რომ სტალინის კულტის გრევით შეურაცხყოფას აყენებდნენ საქართველოს, შეურაცხყოფას აყენებდნენ ქართველებს და ამ გაუთვისნობიერებლად წამოიწყეს ეს აქცია, ანუ იმის გაუაზრებლად, თუ რა საშინელება და რა მონსტრი იყო სტალინი. რა თქმა უნდა, მე კატეგორიულად არ მივესალმები და რა თქმა უნდა კატეგორიულად არ ვაღიარებ იმ სულისკვეთებას, რა სულისკვეთებათაც მაშინ ეს ახალგაზრდები შეიკრიბნენ თბილისის ცენტრში. მაგრამ ეს ბავშვები, ეს ხალხი ხომ დახოცეს, ხომ გაანადგურეს, ხომ უამრავი ოჯახი, უამრავი მშობელი გააუბედურეს. და მიუხედავად ამისა, რატომ ითვლება დღემდე ვასილ მჟავანაძე ყველაზე მაგარ ცეკას მდივნად საქართველოს ისტორიაში? სულიად გაუგებარია, უფრო მეტად გაუგებარია ერთი რამ. ჩვენ მე შეგახსენებთ ისეთ რამეს, რაც თქვენ ისე და ძალიან კარგად იცით. 1989 წლის 9 აპრილს. 9 აპრილის ღამეს თბილისში რუსებმა აჩეხეს, მოკლეს 21 ახალგაზრდა. ძირითადად ქალები. სულ 3 თუ 4 კაცი იყო, ხოლო დანარჩენი სულ ქალები და ძირითადად გოგოები 22 წელს, ესე იგი 16-დან 22 წლამდე. მოხდა კატასტროფა, ხო? მოხდა საშინელი დანაშაული. მაგრამ ვერ გავიგე, მართლა გაუგებარია ჩემთვის, რა დააშავა ჯუმბერ ბატიაშვილმა, რომელიც დღემდე ანათემას არის გადაცემული. მაშინ, როდესაც 21-ჯერ, კი რა ვიცი მე, 10-ჯერ 21 ადამიანი მოკლეს ვასილ მჟავანაძის დროს 9 მარტს, 9 მარტის ღამეს. და რატომ ითვლება ჯუმბერ ბატიაშვილი, ასე ვთქვათ, მოღალატედ და არაადამიანად და გამცემად, და რატომ ითვლება ეს კაცი ვასილ მჟავანაძე, რატომ ითვლება ესე იგი გმირად და ლამის საქართველოს ისტორიაში ყველაზე მაგარ მმართველად? აი ასეთი ნონსენსური აზროვნების მქონე ხალხი ვართ ჩვენ. და ამაზე მინდა დაფიქრდეთ და კიდევ ერთხელ დაუბრუნდები ახლა ამ საკითხს. ეს საკითხი ხევსურების და ქისტების შერიგება, თუ ვინმეს გონია დღევანდელი გადასახედი და ახლა გონია ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო და
რა მოხდა ამაში და რა იყო ამაში ამდენი რა რატომ არის ამისთვის ამდენი გადაცემა მისაწვლელი და ამდენი რამ სალაპარაკო. მე შეგახსენებთ რომ 1936 წლამდე წარმოიდგინეთ თქვენ 1936 წლამდე მინიმუმ გვიანი შუა საუკუნეებიდან მოყოლებული, ხო? მინიმუმ მე-18 საუკუნიდან მოყოლებული 1936 წლამდე პრაქტიკულად წელი არ გასულა რომ კვლევები არ მომხდარიყოს ამ ორ ხალხს შორის. შეტაკებები, კვლევები საქონლის და სხვა, ასე ვთქვათ, ქონების გადაცებები. ეს იყო უზარმაზარი პრობლემა ხევსურეთისთვის. ეს იყო უზარმაზარი პრობლემა საქართველოსთვის. და ეს პრობლემა საბოლოოდ შეიძლება მანამდეც იყო და იყო ალბათ ცალკეული შერიგების ცდელობები, მაგრამ არც ერთ იმ წინა მცდელობას არ მოყოლია აბსოლუტურად 100%-იანი დადებითი შედეგი. და 1936 წლის შერიგების აქტს მოყვა სწორედ ასეთი შედეგი. 100%-იანი დადებითი შედეგი, როდესაც ერთ შვენიერ დღეს გაიღვიძეს ქისტებმაც და ხევსურებმაც როგორც ძმებმა. აი ეს მოხდა 1936 წელს. და აი ეს მოხდა ლავრენტი ბერიას მართველობის დროს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე მიმაჩნია რომ ბერიას მიერ ქართველი ინტელიგენციის განსაკუთრებით პატრიოტი ნაწილის განადგურება, იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს და სიმართლე ყოველთვის უნდა ვთქვათ. ბერიაზე არ არის მხოლოდ საუბარი. ჩარკვიანის დროსაც, ჟავანაძის დროსაც, მანამდე ბერიამდეც, ორახელაშვილების და ბუდუმდინების დროსაც იხვრიტებოდა არამხოლოდ ასე ვთქვათ პატრიოტი ქართველობა, არამედ იხვრიტებოდნენ თავად კომუნისტები, იხვრიტებოდნენ თავად ჯალათები, იხვრიტებოდნენ თავად ის ხალხი, ვინც წინ მოუწოდა სულ ცოტა ხნის წინ მე-11 არმიას. დღევანდელი გადასახედიდან რა თქმა უნდა ადამიანის დახვრეტა, სიკვდილით დასჯა ზოგადად არის აბსოლუტურად მიუღებელი, მით უმეტეს ევროპულ გარემოში და ევროპულ სამყაროში და ამაზე საუბარი ზედმეტია. მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც საუბრობ ჩვენ რეპრესირებულებზე, მე ყოველთვის მინდა ეს შეგახსენოთ, რომ ბოლშევიკების მიერ ჩვენ უნდა ვიგლოვოთ არა ყველა დახვრეტილი, არამედ ბოლშევიკების მიერ დახვრეტილი პატრიოტი, საქართველოს ერთგული და საქართველოს მოყვარული ადამიანები. და მე გეტყვით, რატომ არ უნდა ვიგლოვოთ ერთი მაგალითის მოყვანით, გეტყვით, რატომ არ უნდა ვიგლოვოთ ყველა დახვრეტილი და რეპრესირებული. მაგალითად იყო ასეთი ადამიანი, ლევან ღოღობერიძე. ლევან ღოღობერიძე გახლდათ ცნობილი ქართველი რეჟისორის ლანა ღოღობერიძის მამა. ეს ადამიანი გახლდათ ჯალათი ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, ანუ ნაგანის რევოლვერით ხელში ის იდგა და ხვრეტდა პატრიოტებს, საქართველოს ერთგულ ადამიანებს. პირადად ხვრეტდა, ანუ მე არ ვამბობ, მე არ ამ შემთხვევაში მე არ ვლაპარაკობ ბრძანებს, სიკვდილით დასჯის ბრძანების გამცემ ადამიანზე. ამ შემთხვევაში ვლაპარაკობ სიკვდილით დასჯის ბრძანების უშუალოდ შემსრულებელ ადამიანზე. სწორედ ასეთი შემსრულებელი ადამიანი, ანუ პირადად თავისი იარაღით, თავისი ხელით პატრიოტების მკვლელი ადამიანი გახლდათ ლევან ღოღობერიძე. და ლევან ღოღობერიძე ბერიას დროს დახვრიტეს. ანუ 1930-იან წლებში ის თვითონ აღმოჩნდა სწორედ იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც მანამდე ჩააყენა ათობით და ასობით პატრიოტი ამ ქვეყნის მოყვარული და ერთგული ადამიანი. ახლა თქვენ ვერავინ ვერ მაიძულებთ, რომ ლევან ღოღობერიძეც ისევე ვიგლოვო, როგორც მაგალითად მიხეილ ჯავახიშვილი, ვინაიდან ერთიც და მეორეც ბერიას დახვრეტილია. ბერიას ძანებით არის დახვრეტილია, უფრო სწორად. ასე რომ მეგობრებო, ჩვენ სიმართლეს თვალებში უნდა ჩავხედოთ. ჩვენ უნდა ვთქვათ, ვინ არის ლევან ღოღობერიძე, ვინაიდან ლევან ღოღობერიძის შვილი ამას არ აღიარებს. ლევან ღოღობერიძის შვილს არ ეყო ვაჟკაცობა,
ლანა ღოღობერიძეზეა საუბარი. არ იყო ვაჟკაცობა განსხვავებით ტროცკის ვაჟიშვილისგან. ტროცკის ვაჟიშვილისგან, რომელმაც აღიარა მამამისი როგორც ჯალათი და რომელმაც არათუ აღიარა და სიტყვით, ასე ვთქვათ, სიტყვა თქვა ასეთი რამ. არამედ მან საქმითაც დაადასტურა, რომ ის ნამდვილად ეწინააღმდეგებოდა და ნამდვილად ანტიპოდი იყო თავისი მამის. კერძოდ რა გააკეთა? მან შექმნა ორგანიზაცია, რომელიც ეხმარებოდა 90-იან წლებში ყველა იმ რეპრესირებულის ოჯახს, რომლებიც მამამისის მიერ დახვრეტილ ადამიანებზე საუბარი. ლევ ტროცკის მიერ დახვრეტილი ადამიანების ოჯახის წევრებს ეხმარებოდა სწორედ ამ დახვრეტილთა შესახებ ინფორმაციის დოკუმენტების მოპოვებაში, შესაძლებლობის შემთხვევაში მათი საფლავების მიგნებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თავისი ინიციატივით გააკეთა ეს ტროცკის ვაჟმა, რომლის სახელი სამწუხაროდ ახლა არ მახსოვს, მაგრამ შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახოთ. და მისგან განსხვავებით, მოკლედ, ლანა ღოღობერიძე დღემდე ამტკიცებს, რომ მამამისი ეს იყო ადამიანი საქართველოს შეყვარებული და რომ დახვრიტა საზიზღარმა და ჯალათმა ბერია. ეს არის მიხეილ ჯავახიშვილის და მისი მსგავსი პატრიოტების შეურაცხყოფა მათი ასე ვთქვათ ხსოვნისთვის შეფურთხება და ეს კატეგორიულად დაუშვებელია. სწორედ ამას მოვაყოლე, ამ ამბავს კი გამიგწელდა თქვენთან საუბარი, რისთვისაც ბოდიშს გიხდით, მაგრამ მე არ შემეძლო რომ ეს ისტორია არ მომეყოლა, იმიტომ რომ მე ვხედავ რომ აქ ცეკას მდივნებში ასე ვთქვათ ეს პრაქტიკულად ეს ჯალათების კასტა არის დაყოფილი გარკვეული რაღაც ალოგიკური სიმპათიებისა და ანტიპათიების მიხედვით. ანუ ასეთი რამ ჩემთვის მიუღებელია, ასეთ რამეს მე არ მივესალმები და არც თქვენ არ გირჩევთ ამის გაკეთებას. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რამდენიც არ უნდა იწვალო, მაგალითად ლანა ღოღობერიძე რამდენი ძალ ეცადა რომ თავისი მამა გაესაღებინა ისეთივე პატრიოტად, როგორიც იყვნენ დაუშვათ ქაქუცა ჯოლოყაშვილები და გიორგი მაზნიაშვილები და მიხეილ ჯავახიშვილები, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველამ გავიგეთ თუ ვინ იყო სინამდვილეში მამამისი. ზუსტად ასე აეხდება ფარდა ყველას წინაპარს, ვინც კი იყო ჯალათი. და მე ვფიქრობ, რომ ჯალათის შვილიშვილობა და შვილობა რა თქმა უნდა არის პრობლემა. ამას უბრალოდ რომ თქვა, რომ ეს პრობლემა არ არის, მოვიტყუები. მაგრამ თუ იქნები ისეთი შვილი, როგორც მაგალითად ტროცკის შვილი იყო, სავარაუდოდ ახლა უკვე გარდაცვლილი იქნება ეს ადამიანი, მაშინ შენ რა თქმა უნდა გაქვს შანსი, რომ საზოგადოებაში ადგილი დაემკვიდრო. და როდესაც შენ არაკეთებ ასეთ რამეს და პირიქით შენ ცდილობ, რომ მაქსიმალურად დამალო, დაფარო ის დანაშაული და ის უბედურება, რაც ჩადენილი აქვს შენს მშობელს ან შენს ბაბუას, ბებიას, წინაპარს, აქ უკვე შენ თვითონაც კარგავ ადგილს საზოგადოებაში, რომელიც შეიძლებოდა რომ ქონოდა ან შეიძლება უკვე ქონდა კიდეც. ასე რომ, მეგობრებო, ჩვენ ყველა უნდა დავფიქრდეთ იმაზე, თუ რას გავაკეთებ დღეს იმისთვის, რომ ხვალ ჩვენი შვილები არ აღმოჩნდნენ უხერხულ სიტუაციაში ჩვენსგან. მე ამით გემშვიდობებით, გისურვებთ ბედნიერებას, ყოველივე კარგს, კარგად წანდებოდეთ. ნახვამდის.